ამჯერადის მსხვერპლი გახდა მაშინ ელიტა პოლონური სამხედრო და დღესაც პრაქტიკულად ძალიან დიდი მნიშვნელობის ადამიანები ერთდროულად ერთდღეს დაიღუპნენ და ეს რა თქმა უნდა არამხოლოდ პოლონელი ხალხის პოლონური საზოგადოების ტრაგედია გახლავთ თითოეული ჩვენთაგანის ტრაგედია არის მე მინდა დიდი მადლობა გადაუხადო პოლონელ ხალხს იმ დიდი თანადგომისთვის რომელიც უნივერსიტეტმა უშუალოდ თავის თავზე განიცადა მე მინდა შეგახსენოთ რომ ჩვენი დაცხრილული დროშა რომელიც გორის დაბომბვის დროს გორზე ჩვენს უნივერსიტეტზე იყო გადმოკიდული სწორედ პირველი ჰუმანიტარული დახმარებით შემოსულმა პოლონელებმა წაიღეს ვარშავაში და შემდგომ ის საზეიმოდ გადმოგვცეს ჩვენ და მას ვინახავთ როგორც ძალიან ცეთ სანუკვარ განს როგორც უნივერსიტეტის ისტორიის ნაწილს და ჩვენ დიდი იმედი გვაქვს რომ ამ წუხარებასაც გადავიტანთ ერთად ჩვენთან აუგრძნობთ პოლონურ ხალხს და ჩვენ კიდევ ერთად ძალიან ბევრ სასიკეთო საქმეს გავაგრძელებთ და ესე გავაგრძელებთ კაჩინსკის საქმეს. სიტყვით პროფთ ინისტრიდის საჯარო სკოლის დირექტორს ბატონ სოსო ალიმბერაშვილს. ერთხასა მეგობრებო. რაღაც შეუძლებელია მე როგორც უბრალო მოქალაქეს, როგორც მართლმადიდებელ ადამიანს. და ყველა იმ ადამიანს, რომლებიც აქ გახარც და რომლებიც არ დგანან აქ, გუცფელად არ გამოხატო ის შეშფოთება და ის ტკივილი, რაც უშინელმა ტრაგედიამ მთელ მსოფლიოს მოგვარა. განურჩევლად პოლიტიკოსებისა, განურჩევლად ეროვნული და სარწმუნოებრივი აღიარების შეუძლებელია ეს ელემენტარად ადამიანურად არ გამოხატო ეს შეშფოთება და ეს ტკივილი. მით უფრო თუ საუბარი არის სოციო დემოკრატიული ღირებულების კონე ადამიანზე. ძალიან ჭეშმარიტ დემოკრატ და ჭკვიან პოლიტიკოსზე, როგორც ბატონი კაჩინსკი გახდათ. და ყველაზე მთავარი, როცა ეს ადამიანი არის შენი ქვეყნის გუცფელი მეგობარი. ბატონი კაჩინსკი